ტრადიციულად ქართული საზოგადოების აღმაში ქალის საზოგადოებრივ ფუნქციას წარმოადგენს ახალი თაობის აღზრდა, ხოლო კაცის ფუნქციას საზოგადოების ეკონომიკური განვითარება. შესაბამისად, მიკროდონეზე აღნიშნული საზოგადოებრივი ფუნქცია სრულდება ქალის მიერ დიასახლისისა და დედის როლის შეთავსებით, ხოლო კაცის მიერ ოჯახის მარჩენალის და მუშა ძალის როლის საკუთარ თავზე აღებით. თუმცა აღნიშნული ტრადიციული წყობა ადეკვატურობას კარგავს თანამედროვეობაში, რადგან თანამედროვე რეალობაში კაცისა და ქალის ფუნქციები ასე მკაცრად არ არის გადანაწილებული. ქალისა და კაცის სურვილებიც აღარ შეესაბამება ასეთ სტანდარტებს. ქალს უნდა ოჯახის გარეთაც იყოს დასაქმებული და თავს არ ხედავს მარტო ოჯახში. მიუხედავად ამისა, ქართული საზოგადოებრივი აზროვნება დიდწილად მაინც ტრადიციულ პოლოს ერჩება და საზოგადოებრივი მორალი, რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ რა არის მისაღები და მიუღებელი, ტრადიციულ ჭრილში აფასებს რეალობას. გარდა ამისა, გამოკითხვამ აჩვენა, რომ მოქალაქეების ნაწილს გენდერული თანასწორობის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. თანასწორობა მე მგონია ნორმალურად არის დაცული. ერთნაირი უფლებებით სარგებლობენ. არ არის დაცული შვილი. საერთოდ არ არის დაცული. ქალი და მამაკაცის თანასწორობა ამაზ ლაპარაკობთ, ხო, მაგრამ მე ახლა წინააღმდეგი ვარ იქ, რომ მიდის ის, რომ არის ეს ქალი, ვინც არის უყველა პარლამენტში დანაშვი უნდა იყოს, შვილი ვინ უნდა გაზარდოს მე. ქალებს უყველა პარლამენტში უნდა ჯექი დანაშვი მთავრობაში. საქართველოს უარ დაცული გენერალური ბალანსი ისე არ არის. არ არის. მეფეები ყავ საქართველოს ჩვენი ქალები. სადა რომელ ქვეყანაში გაიგონია იგი? ის ყავ დედოფალი გვაცა ინგლისში გარდა იქ. მე მგონი რომ ნაკლებად არის დაცული. გამოჩენილ თანამდებობებზე ვერ გადიან. შეძლების დავარათ, რაც შეუძლიათ, იმასაც ვერ ამჟავნებენ და ამის სამ რაღაცებს. ნაკლებად არის დაცული, ყოველ დღე ირღვევა ქალთა უფლებები. ხომ ხედავ ტელევიზიით რას აჩვენებენ. ძალადობა ქალებზე, მამაკაცების მხრიდან, ოჯახში, ქუჩაში. ვერაფერს ვერ გეტყვით მაგ საკითხზე. არ ვიცი. გათხოვილი ქალი რა ახლა? პარლამენტში თუ დაჯდა და ან და საქმიანობს, ხო? როგორ უნდა გაზე გაიზარდონ ბავშვები? დავიჩალა ქალი და კაცი, რომ თანასწორუფლებიანი არ არის მაინც ახლა. ვამჩნევ და რა ვიცი.